სოფლის მეურნეობის მინისტრმა ლევან დავითაშვილმა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის საგანგებო და სრულუფლებიანმა ელჩმა საქართველოში ძიიანჩი ქვემო ქართლის რეგიონის გუბერნატორთან პაატა ხიზანაშვილთან მარნეულის მუნიციპალიტეტის გამგებელთან მერაბ თოფჩიშვილთან ერთად მარნეულის მუნიციპალიტეტის სოფელ შულავერში საქართველო-ჩინეთის ტექნიკური თანამშრომლობის პროექტის ფარგლებში აშენებული სადემონსტრაციო სასათბურე კომპლექსი დაათვალიერეს. ახალი ტექნოლოგიებით აღჭურვილი სასათბურე კომპლექსი ჰუნანის სოფლის მეურნეობის ჯგუფის მიერ სოფლის მეურნეობის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის კუთვნილ 5 ჰექტარ მიწის ფართობზე აშენდა. კომპლექსი მზისა და ერთსივრციანი სათბურების და სხვა დამხმარე ნაგებობების სულ 6 დიდი და 27 პატარა სათბურისგან შედგება. პროექტი მიზნად ისახავს საქართველოში სასათბურე მეურნეობის განვითარებას და საწარმოო პოტენციალის ზრდას. სადემონსტრაციო სათბურებში ქართველ ფერმერებს საშუალება აქვთ მიიღონ თეორიული და პრაქტიკული ცოდნა ბოსტნეულის მოვლა-მოყვანის თანამედროვე ტექნოლოგიებზე, მზის სათბურების მშენებლობის სპეციფიკასა და მართვის საკითხებზე. სათბურებში ბოსტნეული კულტურის დაავადების კონტროლისა და დახურულ გრუნტში ბიოსასუქებისა და ბიოპესტიციდების გამოყენების მექანიზმებზე. ბოსტნეულის მოვლა-მოყვანის ტექნოლოგიებზე ჰუნანის სოფლის მეურნეობის ჯგუფმა 300-მდე ადგილობრივი ფერმერისთვის საქართველოსა და ჩინეთში 6 სასწავლო კურსი ჩაატარა. ჩინეთის სახალხო რესპუბლიკასთან ჩვენ გვაქვს ტრადიციულად ძალიან მნიშვნელოვანი, ძალიან მეგობრული ურთიერთობები და ძალიან მნიშვნელოვანი თანამშრომლობის ფარგლებში შეიქმნა რამდენიმე სასათბურო მეურნეობა, რომელიც საჩვენებელი სადემონსტრაციო მიზნით არის გაკეთებული. ქვემო ქართლის რეგიონში განსაკუთრებით მნიშვნელოვანია სათბურებში ბოსტნეულის წარმოება. ეს ტრადიციულად ბოსტნეულის წარმოებელი რეგიონია და აქ პრაქტიკული დატვირთვა აქვს ფერმერებისთვის, იმიტომ რომ ეს ტექნოლოგიები მათთვის კონკურენტუნარიანობისთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ყველაფერი მიმართულია იქითკენ, რომ რეალურად ფერმერმა უფრო მეტი შემოსავალი, უფრო ეფექტურად მიიღოს და მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი ფერმერებს ნამდვილად დაეხმარება. ჩემთვის ნათელია ის შედეგები, რასაც აღნიშნული სათბურების შექმნით ადგილობრივი ფერმერები მიიღებენ. მათ საშუალება აქვთ ისწავლონ ბოსტნეულის წარმოების თანამედროვე ტექნოლოგიები, რათა შეძლონ მეტი მოსავლის მიღება. წარმოებაში თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა საშუალებას მისცემ საქართველოს ბოსტნეულის ექსპორტიორი ქვეყანა გახდეს. ამ კუთხით ჩინეთს დიდი გამოცდილება აქვს. თანამშრომლობა ცენტრალური ხელისუფლების, სოფლის მეურნეობის სამინისტროსა და ადგილობრივი ხელისუფლებისთან გამოიღო ის ნაყოფი, რომ ჩვენ ფერმერები აი ამ ახალ და ძალიან თანამედროვე გამოცდილებას, ენერგოეფექტურ და იქ სადაც დანახარჯები და თვითღირებულება შესაბამისად ნაწარმოები პროდუქტი იქ სანაკლები იქნება, ესეთი წავახალისოთ და მოამზადოთ კიდეც ჩვენი ფერმერები, ვისაცენ ზოგის ნაკლები აქვს გამოცდილება და შესაბამისად იმ რაიონში, მაგალითად მარნეულის რაიონში, აი ესეთი და ბოლნისის რაიონში ასეთი სათურების განვითარება ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, იმიტომ რომ ნაკლები დანახარჯები თავისთავად მოიტანს ხარისხიან პროდუქციას და ამიტომ გამოცდილების გაზიარების მხრივ ძალიან მნიშვნელოვანია. ფინებში შედიოდნენ ძალით, მე არ შევედი არცა, წერდი მხოლოდ განცხადებს.